მოცემას ვამზადებ 6-7 ვარ. ვაიმე, აი რა. დაიგვინდა გურულეს, ზია ძაქსეული ვარ დაღა ჩვენ? ჩვენ ალბათობის პერიგაზდილი ვარ. გავიდა. ჩვენ და 6 და სიყვარული თუ არსებობს და არ ვიცი. 6 ჩემსობას არ იყოს 6. ბებია. დაშო. 6 რა ქვიო და 6. ნახეთ ახლა. იგი ხეთი სექსი რეიზაში არდა მაგა სექსი მუცი სექსი ქიოდა მაგა რა მაგა სექსი ქიოდა უცი რა ბარახი სექსი არ იყო უზი ჩიტა აა არ იყო და ახლა ქანა არის ხო მაგა ქვეყანა ითვეოდა სექსი არ ქიოდა მაგა ხო ახლა მაგა ვერ მიწია ბოლობა იყო რა იყო დაანჩენა ბოლობა აბა რა იყო მე ვიაფე ბოლობა კიდეს სახელი პროფესიონალი კლავდო სახელი რა იყო კულტურა ალბათ ხვანაირი ქნაია ხვანაირი ქნაია აფა რა ვიცი ქნაია რაფერი უნდა ისე დასეცა ვერ გეტყვი აფა სექსია ახალი კულტურა რა არ ვიცი მუშობა საჭირო არის და სექსი საჭიროა მოსვენების პერიოდში რა თქმა უნდა მისახებია თუ არა რომ ქორწინებამდე თვითონ ქონდა სექსი არა ვითარ შემთხვევაში არა შვილო არა რატო აბა რატო თხოვდები რომ ერთი ბედნიერი დღე კონდეს უნდა თუ რა რა თუნდა წინასწარ რა თუნდა წინასწარ წინ ღელეში და მერეში ნახნას არ ჯობია ლოგინში ლამაზა აბა კაია ნახმარქალის მოყვანა იოლი ახლა მოდაშია იოლი ბაგნებიანის მოყანაცა ომარი სვალებარდა გიძება ბაზილის მაგი შემდეგ მამიატობა გოგო სანამ არ დაქორწინდებიან და ჯვარს არ დაიწერენ მანამდე სექსი არ უნდა იყოს უნდა კონდეს სექსი ქორწინება რა კაცი კაცი ვინც არის უნდა მოიყვანოს ქალიშვილი ქალწული તો ერთი კაცი ეკუთვნის მაგრამ ბოლო მეყავდეს მას აი ოზურგეთში როგორ ქალს ეძახიან ბოს მე არ ვიარ გამიგონე მე რო დარგა გიგონეს რომ იმისთვის ბოზი ეწოდებინა არა მე არ გამიგონე ყოველ დღეს რომ მე ბოლიში და ქმარიდან ქმარს რო გამოიძლის ესე იგი სხვადან სხვადრო გადადის ბოზი მაგას გვია ალბათ ხალი რომ ეცა ყველა მამაკაც მოსწონს და აპიროს რომ ხალი მოწონს თუმცა კი კნოსი ძაო მე მაგერი ხალია უგან არიქშიც დაждდება და ყავასაც დალეს მოკლე იმტები ვინც გამოჩვა და გადაჭრილი შავლები იმას ფეხები და ხელები მიაჭრა უნდა ძირში და გუშინძინ იმის თანახალმა გადამეარა ქუჩაში მოდა გადაჭრილი შავლები და გამოჭრილი შავლით როვე აი ახალგაზრდული მან განადა ბუფერი კიდევ მივატკისე ხელზე და რა თავდა ცვის საშუალებებს ხმარობდით ახალგაზრდობაში ეხლა არსებობს უამრავი კონტრაცეპტივი არაფერი რა მორიდება უცინ არაფერს და დღეს მე მგონი თავზეც უნდა ჩამოიწვა ესეთი პერიოდია ეს ხოლმე ჩამოიღორო თავი და ისა. თავდაცვის რა საშუალებები არსებობდა თქვენს ახალგაზრდობაში? თქვენს ახალგაზრდობაში კასკა, ბრონეჟილეტი, ხო და ტოფი. მეტი არანაირი საშუალება არ ვიცოდი. თუ კი ვიდოდი ნიშობდა, ქართალეთში დასვა რაღაც იქნებოდა, მაგას ვიფიქრობდა. არისო ჩვენსობას, აი ფოტოგრაფია იმით რომ მაღაზია უკეთ ეს საყურებელი რა იქნებოდა? კაპი გამოდიოდა ჩვენსობას, შიშველი იყო, მუნჯები იყო და აი ეს. იმაზე იყო შიშველი გავლა, ასე გადაარბულები იყო, ასე გადაარბულები იყო. მაია არ მომადლებს თუ არა? პორნოგრაფიას იჯობია საქმე. წვილი თუ ვერ ეწყობა ერთმანეთს სექსში, ოჯახში უნდა დაიგრე. ზოდა დაგეს მე რომ ვიშახეთ ხოლმე ასეთებს. ტროლი თუ არანორმალური და ვერ უწევს კაც. ნუ რა ვიცი სექს რაღაცას აი რაც ჭირდება მამაკაც დასაშვებია რომ მამაკაცმა უღალაკ. მარმა რომ გიღალაკოთ. რა სიზა მინდა არ უნდა გამიეყონა შარაში. უნდა მიეფერო შენ იმდენი ავტორიტეტი დაიმსახურო უნდა რომ სხვა ქალს არ უნდა წერა რომ სიზა. და თუ წავას ცივჭაძე ხაჭაპურის ხაჭაპურზე ცივჭაძის წაჭმა ხანდახან კაი. რა არის ორგაზმი? სამი არის შემოვნება. ვიშა точка кайф. აგარი გონიათ ასეთი სიტყვა? არ გამიგონია. ნამდვილად არ გამიგონია. სექსი არ გამიგონია. ვერ გეთქვი, არ ვიცი. აი სიტყვა არ მოგცდება. არ ვიცი. თუ ახლასი აბდროლაც. აბდროლაც. კაცი მივა და მიაფსამს ეგე. იზამ შენ? არა. სექსი ნოგიში საბნისქვეშ. საბნისქვეშ. დამთავრდა. ხო. ხო.